გამარჯობათ მეგობრებო, ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ თუ როგორ უნდა ავაწყოთ 2-2-ზე რუბიკის კუბი, ეგრეთ წოდებულ ორტეგა მეთოდით. იმისათვის რომ ეს მეთოდი ავხსნა, თავდაპირველად გავაკეთებ მოკლე შესავალს და წარმოდგენას შეგექმნით ამ მეთოდზე. თავიდან უნდა ავაწყოთ ერთი გვერდი, ამოვირჩევა იმ მაგალითად თეთრს. არ აქვს მნიშვნელობა ავაწყობთ არეულად, თუ ეს იქნება სწორად. ესე. იყოს არეულად. როდესაც ავაწყობთ ერთ ფერს, ამ შემთხვევაში მივაწყე თეთრი ფერი, შემდეგ გადავდივარ მის მოპირდაპირე ფერზე. ყვითელ ფერზე, უნდა ვიცოდეთ ზეპირად ფერების მოპირდაპირე ფერები, ვიცი რომ თეთრის მოპირდაპირე არის ყვითელი. შემდეგ ერთი ფორმულით ვაწყობ მოპირდაპირე ფერს, სულ გამოვიყენე ორი ფორმულა და შემდგომ ვაკეთებ ერთ ფორმულას, რითაც მთლიანად იწყობა კუბიკი. ასე. როგორც უკვე აღნიშნე, თავიდან ავაწყობთ ერთ გვერდს, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება სწორად თუ არასწორად და შემდეგ გადავდივართ მოპირდაპირე ფერის აწყობაზე. მოპირდაპირე ფერის აწყობას აქვს 7 შემთხვევა და გაჩვენებთ თითოეულს. მაშინ ასე დავიწყოთ. პირველი შემთხვევა ეს არის, როდესაც ყვითელი არც ერთი არ ზის ზემოდან, ზის 2 ჩვენკენ და 2 იყურება უკან. ფორმულა, რომელსაც მე ვიყენებ, არის ასეთი. მეორე შემთხვევაც არის მსგავსი, არ გვაქვს არც ერთი ყვითელი ზედა მხარეს, გვაქვს 2 ყვითელი მარცხნივ და 1 ჩემკენ იყურება, 1 უკან. გვიჭირავს ამ პოზიციაში და ფორმულა, რომელსაც ვიყენებ, არის შემდეგი. მესამე შემთხვევა, რომელსაც მე ვიყენებ, არის ესეთი, ამას აქვს მეორე შემთხვევაც, რომელიც გავს მას. როდესაც აი ამ ყვითელს მოვიტან აქ, აუცილებლად მარჯვენა მხარეს მოთავსებული ყვითელი უნდა მიყურებდეს მეს. ესე თუ იქნება, ვერ ავაწყობ, ესე. აქ მოტანის შემთხვევის დროს ყვითელი თუ მიყურებს მე, ამ შემთხვევაში ვიყენებ ასეთ ფორმულას. იგივე შემთხვევა ვაღწევთ მარცხენა მხრიდან, მაგრამ მე არ ვაკეთებ ამ ფორმულას მარცხენა ხელით, იმიტომ რომ არ ვარ მარცხენა. ვაკეთებ ასეთ რაღაცას, გავწევ იქით, ასეთ პოზიციაში დავაყენებ და ვაკეთებ ასეთ ფორმულას. მეხუთე შემთხვევა, ყველაზე მარტივი არის, როდესაც 2 გვაქვს დასმული, 2 კი იყურება მარცხნივ და ფორმულა, რომელსაც მე ვიყენებ, არის შემდეგნაირი. მეექვსე შემთხვევა, ესეც გავს წინა შემთხვევას, 2 გვაქვს ისევ ამოტანილი. 1 მიყურებს მე, 1 იყურება უკან. ფორმულა, რომელსაც მე ვიყენებ, არის ასეთი. და ბოლო შემთხვევა საპირისპირო ფერის აწყობისას არის ასეთი, 2 გვაქვს ამოტანილი, წერად ესე და ამოსატანია ეს 2. ამ შემთხვევის დროს მიჭირავს ესე, ის ამოსატანი ფერები 1 მიყურებს მე, 1 იყურება მარცხნივ და ფორმულა არის შემდეგნაირი. გადავედით ბოლო ეტაპზე. ბოლო ეტაპსაც აქვს ასევე 7 შემთხვევა. როდესაც ავაწყე თეთრი ფერი, ავაწყე შემდეგ მოპირდაპირე ფერი და მრჩება ბოლო ეტაპი, ერთი ფორმულით უკვე, რომ ავაწყო მთლიანი რუბიკის კუბი, აქვს 7 შემთხვევა და განვიხილოთ სათითაოდ 7-ვე. პირველი არის ესეთი, აწყობილი მაქვს მთლიანად
ქვედა ფენა, ზედა ფენაზე აწყობილი მაქვს აი ეს 2 და რჩება გასაცვლელი აი ეს 2, ანუ ეს გადმოდის აქ და ეს გადმოდის აქ. აი ესე. ანუ ესენი ცვლიან აქ. 3-3-ზე ეს ფორმულა არის. ასე გამოიყურება, ეგრეთ წოდებული T-ფერმი. და ვაკეთებ 2-2-ზე. მეორე შემთხვევა ანალოგიურად ქვედა ფენა ისევ აწყობილი მაქვს, ხოლო ზედა შემთხვევაზე გასწორებულია ეს 2 და გასასწორებელია ეს 2. ფორმულა, რომელსაც მე ვიყენებ, არის შემდეგი. მესამე შემთხვევა, რომელიც შეიძლება დაგიჯდეთ, როდესაც ორივე საპირისპირო ფერს აწყობთ, არის ესეთნაირი შემთხვევა, ქვედა ფენაზე მაქვს 4-ვე არეული, ხოლო ზედა ფენაზე მხოლოდ აი ეს 2 მაქვს აწყობილი და აი ეს 2 არეული. კუბი მიჭირავს ისეთ პოზიციაში, ანუ თუ ესეა, ან ესეა, ეს 2 რაც არ მაქვს აწყობილი, ანუ ვატრიალებ ის რომ მიყურებდეს მე და ფორმულა, რომელსაც ვიყენებ, არის შემდეგნაირი. ამ შემთხვევაში თითქმის იგივე შემთხვევაა, იმიტომ რომ ეს გავაკეთეთ ჩვენ. უბრალოდ აწყობისას შეიძლება დაგიჯდეთ ესე, რომ წეღანი იყო არეული 4 მხარე ქვემოთ და 2 მხარე აწყობილი ზემოთ, ეხლა არის პირიქით. თქვენ შეგიძლიათ ამოატრიალოთ კუბი და გააკეთოთ ის ფორმულა, რაც წინაზე გაჩვენეთ, მაგრამ დრო რომ არ დაკარგოთ, ამისთვის არის ცალკე ფორმულა. ფორმულა, რომელსაც მე ვიყენებ, გაჩვენებთ. შემდეგი შემთხვევა, რომელიც შეიძლება დაგიჯდეთ, არის ასეთი. გასაცვლელი მაქვს აი ეს 2 და ამის მოპირდაპირე ქვემოთ მხარეს აი ეს 2. ფორმულა, რომელსაც მე ვიყენებ, არის შემდეგნაირი. ეს შემთხვევა არის იგივე შემთხვევა, რაც წინაზე გავაკეთე, მაგრამ შეიძლება კუბის აწყობის დროს დაგიჯდეთ ესე და არ დაგიჯდეთ ესე. როგორც წინა შემთხვევაზე გაჩვენეთ, შეგიძლიათ კუბი შემოატრიალოთ, მაგრამ ეს მოითხოვს დამატებით დროს. ამიტომ, როდესაც ესე დაგიჯდებათ, ამისთვის არის ცალკე ფორმულა და ფორმულა არის შემდეგნაირი. და ბოლო მე-7 შემთხვევა, ყველაზე მარტივი, ჩემი საყვარელი შემთხვევა. გასაცვლელი მაქვს 2, ანუ ეს 2 და ამის მოპირდაპირეები, ანუ ეს 2. ფორმულა, რომელსაც მე ვიყენებ, არის შემდეგნაირი. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, ან დაგეხმარა რამეში, დაალაიქე და გამოიწერე არხი და გისურვებ წარმატებებს. დროებით.